პირველ მაისტრიბულის მუნიციპალიტეტის ხელოვნების სკოლაში კომპოზიტორ სულხან ცინცაძის შემოქმედებითი საღამო კონცერტი გაიმართა. ქართველი კომპოზიტორის საიუბილეო თარიღისადმი მიძღვნილ კონცერტში მონაწილეობა ხელოვნების სკოლის ყველა მუსიკალური განყოფილების მოსწავლეებმა მიიღეს. კომპოზიტორის შემოქმედებიდან მუსიკალური ნომრები შესრულდა როგორც ფორტეპიანოზე და ვიოლინოზე, ისე ფლეიტასა და გიტარაზე. ხელოვნების სკოლაში სხვადასხვა ქართველი კომპოზიტორებისადმი მიძღვნილი საღამოები ტრადიციულად ყოველ წელს იმართება. ყოველ წლიურად ხელოვნების სკოლაში ტარდება ამა თუ იმ ქართველი კომპოზიტორის მიძღვნილი საიუბილეო საღამო. წელს ჩვენ პატივი დავდეთ კომპოზიტორ სულხან ცინცაძეს, რომ ეს ლამაზი საღამო გვეჩუქებინა. კონცერტში მონაწილეობა მიიღეს ხელოვნების სკოლის მოსწავლეებმა. მონაწილეობდა ყველა განყოფილება, საფორტეპიანო, ვოკალური განყოფილება, გიტარის კლასი, ხალხური საკრავები. მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მშობლებს, რომ ბავშვები დაყავთ ხელოვნების სკოლაში, აზიარებენ მუსიკას. ძალიან დიდი მადლობა პედაგოგებს დღევანდელი დღის ორგანიზაციას. ეს ის დაწესებულება, სადაც სიხარულით და სხვა განწყობით მოვიდივართ ხოლმე, იმიტომ რომ სამუსიკო სკოლას აქვს ჩიბლი, რომ მოიხიბლოს ნებისმიერი მსმენელი. დღევანდელი დღეს ამის ნათელი დადასტურება. უამრავი კეთილი ნიჭიერი ბავშვი გამოვლინდა, შევაფასეთ და ძალიან მაყურებელი ვართ. უდიდესი მადლობა ხელოვნების სკოლას, მის დირექტორს, პედაგოგებს, მშობლებს და მონაწილეებს. სულხან ცინცაძის საღამოში მივიდა მონაწილეობა. Давай.